Ცოცხალე შემოგაწირავ, გამომხები თანაო, კინა მონადანა გითხები, გოგოთა ფლისო ალაო, კინა მონადანა გითხები, გოგოთა ფლისო ალაო. ხოლოდ ერთხელ მაგზნობინე, მაგმაგეთა ძალაო, ხოლოდ ერთხელ მაგოცანინე, შემოდენო ფალაო. Ამობენო ვინცე გიტოლში, წითელ ყვავილს ნახავსო, სიყვარული წაუხდება, თვითონ თავის თავადო, სიყვარული წაუხდება, თვითონ თავის თავადო. სიყვარულის თაიგულებს დავაგროვება წამალადა, ფანჯარაში შემოგიგადე. Ciami guli saratoada Tasi sotskale shemogazira kamomqevitanao kidamonada davitgebi gogotapalisavalao kidamonada davitgebi gogotapalisavalao Da bravo. ეს პილისტური კვარტეტი, მოდი წარმოგვიდგინოთ ბიჭები. ლუკა ანთიძე, თემო რიჟამაძე, ილია ფახუაშვილი, რაჩი ფახუაშვილი და ქალბატონი ნანა მესხი, კომპოზიტორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონდეთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. 2009 წელს შეიქმნა ხო თქვენი კვარტეტი, როგორც ვიცი. როგორ მოხდა თქვენი გაერთიანება, თქვენი შეკრება? მე სულ მაინტერესებს ხოლმე როგორ პოულობთ ერთმანეთს. როდესაც რაიმე ჯგუფ მუსიკალურ ჯგუფზეა საუბარი ამ შემთხვევაში კვარტეტზე. ანსამბლში ვღეროდით ერთად პოპულარულ ანსამბლში ძლევარი და იქედან ასე ვთქვათ არ გაგჭირდება ერთმანეთის პოვნა. და ვიცი რომ არა მარტო ქართულ სიმღერებს მღერიან. ჩემთვის რაღაც სასიამოვნო აღმოჩენა იყო რომ ფრანგულადაც ასრულებთ ხო სიმღერებს. ანუ ეს რაღაცა ქართული მიმართულება მხოლოდ არ გაქვთ არჩეული. კი, ჩვენ ძირითადად მიმართულება ქალაქური სიმღერა, მაგრამ ერთგვარი ექსპერიმენტი იყო. ნანამ ასეთი ინოვაცია თითქმის არ მოიპოვება. ქალბატონო, თქვენი ინიციატივა და თქვენი სურვილი იყო? დავწერო წერ სიმღერებს ბუნებრივია. დიდი ხანია დისკი მინდა გაჩუქოთ ჩემი. დიდი მადლობა. ერთი სამწუხარო სხვა დროს ყველა ცალცალკე ფარვანა ალბათ იცით შემი სიმღერა და შესაბამისად დისკიც სანოსტოდის გამოშვებული პირველი. რაც შეეხება ამ სიმღერას, ჩვენ მეგობრები ვართ დიდი ხნის და გადავწყვით ერთ ჩვენი ერთ დღეს რომ დამეწერა რაღაც განსხვავებული, ფრანგულენა ვიცოდი კარგად თავის დროზე და ტექსტით ჩემია. ასე ვთქვათ და ბიჭებო ძალიან მოიწონეს, ძალიან მარტივად დაითვისეს. ფრანგული არც ერთმა არ იცის, მაგრამ არის და ეს საინტერესო. არ იგზნობა. ხო, ეს შეკვეში კორექტული ფრანგული წერიან, რაც ძალიან დასაფასებელია. ხო, როგორც ვიცი, თავად ნანა გამეცადინებდა ფრანგულს. ხო, აი კონდა ეგ მომენტი, რომ ვაჯიშობდი ჩემთან, ან საინტერესო იყო. როგორი თქვენ უწერთ ყოველთვის სიმღერებს? არა, მარტო მე არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მეც უწერ ჩემს რამოდენიმე სიმღერას ვერიან და ძალიან მამაყივა რამით. აღნიშნეთ, რომ პროცესი იყო ძალიან საინტერესო. ანუ თავიდან ალბათ შინაარსი უნდა გაგეგოთ, ხომ? რაზე იყო სიმღერა? ანუ ფაქტობრივად შეიძლება იყოს შინაარსი ქონდა ჩვენი დაინტერესება ჩაიდო ეს სიყვარული რა ხალდე. გიждები შე. გიждები მიყვარხარ. ასეთი ჟარი ნანასგან მოულოდნელი არ არის. გუში ნანას სიყვარულის კომპოზიტორიც კი უწოდეს და ასე რომ ლექსი სულ რომ არ იცოდე თქვა რას ნიშნავს თავის თავად თქვენ ნანას. ნიშნავს ნანას არის სიყვარულის ენა და შესაბამისად ხო ფრანგული მე მგონი სიყვარულის ენაა მაგრამ. კი და ძალიან უხდება სასიყვარულო ლექსი ძალიან. რა შეიძლება თქვენი მოსმენა? სად მღერით? სად მოღვაწეობ? ისეთ რა არის სტაბილურად თითქმის არსად. მუსიკალური საღამოები გვაქვს შეთავაზების მიხედვით, როგორც ქალაქის მასშტაბით, ასევე ქალაქ არეთას გვიწევს ხოლმე გასვლა მონაწილეობას. ისეთ არის რაღაც შემოთავაზებები მელოდებით. საზღვარგარეთაც. გასვლათ ჯერ საზღვარგარეთ. ყოფილვართ. ძალიან დიდ მასშტაბზე ჯერ არ გავსულვართ. თუმცა გქონია რაღაც მეზობელ ქვეყნებში ურთიერთობა ასე ვთქვათ და მცირე კონცერტების ჩაგვიტარებია. და თბილისს რაც შეეხება, თბილისში მუსიკალური საღამოები გვაქვს სხვადასხვა ადგილას. თანამშრომლობთ გარკვეულ ჯგუფებთან, ასე ვთქვათ ივენთ მეიკერებთან და
შეთავაზების გარდა ამის ინშუათია ძალიან ივენთები ხა სადაც თქვენ შეიძლება მონაწილეობა მიიღოთ და თუ არის ხოლმე ღამის კლუბებიდან შემოთავაზება თუ მღერით სტაბილურად სადღაც იმიტომ რომ ძირითადად ყველა თქვენი ტიპის გუნდი და ჯგუფი სადღაც მღერის რომელიმე ჩვენი ჟანრი ძირითადად კლუბს არ შეესაბამება უფრო ხართული ქალაქური ციკალური სიტუაცია სალონური სიტუაცია და არის რა თქმა უნდა ასეთი ახალი სიმღერა უკვე შეესაბამება როგორია ეს ახალი ეს ერთჯერადი ექსპერიმენტი იყო თუ შეიძლება გაგრძელდეს და თქვენს რეპერტუარში ბევრი ფრანგული სიმღერა დაგროვა არა მარტო ფრანგული არა მარტო ფრანგული ჩვენი ინტერესია რომ ჩვენი რეპერტუარი მხოლოდ ქალაქური სიმღერით არ შემოიფარგლებოდეს იმიტომ რომ ჩვენ ძალა მოусინჯეთ თქვათ ამერიკული სპირიჩუელსი გვაქვს გაკეთებული გარდა ამისა კლასიკასაც მღერით ფოლკლორიც გვაქვს ქართული გალობაც შეგვიძლია თავიდან რა ფიქრობთ იმაზე რამდენად კომერციული იქნება თქვენი შემოქმედება ნუ 4 დიმიტრი გელოვანი უკავს თუ იცით პირველ რიგში ჯობია რომ შემოქმედებითაც იყოს დატვირთული და ძალიან კარგი და ეფექტური და კომერცია რა თქმა უნდა აუცილებელია ამის გარეშე არ გამოდის ვერ ვიარსებებ და ვერაფერი ვერ გაგერტებ ვერც იმღერა მე მგონი კონკურენციის კუთხით უფრო დიდი შესაძლებლობები თუნდაც რამდენიმე ენაზე მღეროდეს ესეთი და სხვადასხვა ჟანრში ანსამბლში მე ბევრი არ მიხარშთან თავი არგუმენტი მაინც ის არის რომ მაღალი რანგის პროფესიონალები არიან ოთხივე ესე რომ ეს არის მთავარი არგუმენტი მერწმუნეთ თქვენი ძირითადი პროფესია არის ეს თუ კიდევ არა, ძირითადი პროფესია არ არის. ვერ იქნება. და გამიჩნდება სამეთ ხოვრება. დიპლომის მიხედვით არა, თუმცა დღესდღეობით მხოლოდ ამ საქმით ვართ დაკავებული ოთხივე და აღნიშნეთ რომ სხვადასხვა ჟანრში შეგიძლიათ სიმღერა თავიდან რო ჩამოყალიბეთ როგორც კვარტეტად ერთი კონკრეტული ქალაქური სიმღერა აერჩიეთ და შემდეგ მოხდა რაღაც დეტალების დამატება რეპერტუარის გამრავალფეროვნება. თავიდან ქალაქური სიმღერის პროფილით მივდიოდით, მაგრამ შემდგომ უკვე მუშაობა დავიწყეთ, ჩვენ არ მუშაობთ ერთ რეპეტიტორთან. ანუ რადგან სხვადასხვა ჟანრის სიმღერებს ვასრულებთ, ბუნებრივია ერთი ხელწერით ერთი ადამიანი ამას ყველაფერს ვერ გააკეთებს. და უკვე შემდგომ ვიპოვეთ, ვთქვათ, კლასიკური მიმართულებით ძალიან კარგი რეპეტიტორი აღმოვაჩინეთ და მასთან მუშაობთ კლასიკურ სიმღერებზე, ვთქვათ, როგორც საქართველოს კლასიკა გვაქვს გაკეთებული. რატომ ერთად ეს გადაწყვეტილება, ბოდიში რომ გაწყვეტინებ, რომ სხვადასხვა ჟანრში გეცადათ, რომ უფრო მრავალფეროვანი ყოფილიყო თქვენი რეპერტუარი თუ მსმენელისთვის? ანუ ერთი ადამიანი ყველაფერს ვერ გააკეთებს იმ დონეზე და უშუალოდ როგორც გააკეთებს, აი ქალაქურ სიმღერას ის ვერ გააკეთებს და უშუალოდ კლასიკას, მაგრამ და ვერ იქნება იდეალური, ანუ ჩვეულებრივი მომენტია რა, კლასიკას აკეთებს ერთი ადამიანი, ქალაკურ სიმღერას აკეთებს. აი თქვენ თვითონ რატო მიიღეთ? არა, თქვენ თვითონ რატო იცვლით? აი ამას ჩვენთვის არის საინტერესო ალბათ. უბრალოდ რაღაცა ახლის ძიება. შეიძლება რომ აი მთლიანი მიმართულებაც შეიცვალოთ ამ ძიების პროცესში. არა, მთლიანი მიმართულება ალბათ არ შეიცვლება, იმიტომ რომ ეს იმდენად სისხორცეულია. ამის იქეთ ცოტა რთულია რომ ასე ვთქვათ ყველაფერს, მაგრამ გვაინტერესებს რა გამოგვივა ჩვენი პოტენციალი, სადამდე შეგვიძლია. ბუნებრივია ამის ინდიკატორი საზოგადოებაა, ჩვენი მსმენელია, ჩვენ Facebook-ზე ოფიციალური გვერდი გვაქვს, სადაც ღია ასე ვთქვათ კომენტარის და ყველაფერი არაფერს არ ვბლოკავთ, ყველას შეუძლია. ჩვენმა ღეიდან უკვე შემომატებულმა მსმენელებმაც ნახოთ ჩვენი. შეგიძლიათ იხილოთ თბილისური კვარტეტი. ქართული ასოები თუ ლათინური? ნახავ, ნახავ. YouTube-ზეც არის ჩვენი ჩანაწერები და ძალიან გვაინტერესებს. ბევრი გვირეკავს, ბევრი თქვა პოპულარულია თუნდაც სოციალურ ქსელში თქვენი სიმღერები. ჩვენი შემოქმედება. დიახ, მაგალითად პრემიერა როცა გავაკეთეთ ნანას სიმღერის. ამ ფრანგული სიმღერის ხო? საუბარი გამოძახილი ხო? 2 დღის წინ მქონდა პრემიერა ამ ფრანგული სიმღერის და სატელევიზიო პრემიერა შეგვიძლია ვთქვათ რომ ჩვენს ეთერში შედგება ხო ამ სიმღერის? ეს არის ძალიან კარგი. თქვენთან კი პირველად ვთქვი. სოლო კონცერტი არ ქონიათ ჯერჯერობით ხო? სოლო კონცერტებით არა და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, ძალიან გვინდა. შემოდგომაზე 5 წელს ხვდებით და გვინდა რომ რაღაცა შემაჯამებელი რაც გავიკეთებია სკოლაშრობია. გავდოთ რა. და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს. ნახოთ რა გამოგვიყვება. რეპერტუარს ვაგროვებთ ძალიან დიდი გულმოდგინებით, იმიტომ რომ არ გვინდა ჩვენ უდიდეს პატივს ვცემთ იმ საგანძურს, რაც ამ სივრცეში ჩვენთვის შექმნა და დაუტოვებიათ. ამ ჩვენზე მარტო ჩვენზე არაა საუბარი, მთელი საზოგადოების იგივე რევას ლაღიძეს უდიდეს კომპოზიტორებს და იგივე ახალგაზრდა კომპოზიტორებს. ყველას, მაგრამ ჩვენ გვინდა ისეთი სიმღერა, რომელიც სხვას არ უმღერია და
მე მომწონს ამ ბიჭებისაც შემართება რომ ექსპერიმენტის ჩამშინდებიან და დასაფასებელი. ეხა უკვე მე მგონი დროა მოვისმინოთ. ის განსხვავებული ის ფერა რომელიც არის უღერია ჯერ. ენა არ გვაქვს მაგრამ მაინც ვიგრძნობ კურსი. ეგ მაგრამ ჩვენ დავემშვიდობოთ მაყურებელს და მე მინდა რომ შენ თქვა ორი სიტყვით შენი შთაბეჭდილებები დღევანდელი ეთერის შესახებ. აი საათს უყურებ და გული წყდება. გული წყდება, წაი. ხო აღარ ნერვიულა. თავიდან იყო სახში ვარ და ვთქვი რომ ხვალდით რომ გავიღვიძებ, შეიძლება სამსახურამდე შემოვიარო ერთი რომ ორი შაფი შემოიარა ხალხსაც არ ვარ სახში. მე დღეს სტუდიის წვერი გადაყლაპე. დიდი მადლობა მოწევის. არა ვარ, კარგად. ძალიან დიდი მადლობა GDS და ქვენს გუშოვანაც გადაწყვეტა დღეს ყოფილიყავ თქვენთან წანაწამყვანი. იმდენად საინტერესოა თქვენი ყურება ეკრანს მიიღმა მივხვდი როგორი შეიძლება და აკოფნა და ძალიან ბედნიერია ძალიან დიდი მადლობა ეხლა კი დაგიმშვიდებებით საოცარი ფრანგული სიმღერით და სტუმრებს დიდი მადლობა შენ დიდი მადლობა დიდი მადლობა მოწვევისთვის ორ შაბათამდე თქვა Oh,